დავაკისროთ პასუხისგებლობა უფრო ზუსტად რო უთხრათ საზოგადოებასაც გავაგებინოთ, ანუ ვინ უნდა დაიცვას ამ ადამიანებს უფლებები და ვინ უნდა გაუფრთხილდეს ამ ყველაფერს? ის რაზეც კომპანიები თვითონ საუბრობენ, ეს არის სოციალური პასუხისგებლობა, რასაც თავიანთივე საუბრიდან გაურბიან, იმიტომ რომ სოციალური პასუხისგებლობა მოიცავს ფინანსურ დანახარჯს, ის რომ მუშას ჭირდება ჩაფხუტი, ის რომ მუშას ჭირდება შესაბამისი ინსტრუმენტები, რომ თავი დაიცვას, არ გადავარდეს სამშენებლო, თუნდაც სამშენებლო ობიექტებიდან, ეს არის გარკვეულ ხარჯებთან დაკავშირებული, ამას კომპანიები თავს არიდებენ. ჩვენ სახეზე ყავს საქართველოსი ვულგარული დეველოპერული კომპანიები ან ბიზნეს სექტორი, რომელიც ყოველთვის არიდებდა თავს გავს პასუხისგებლობებს. ერთ-ერთი რაც შეიძლება იყოს ინსტრუმენტი გამოყენებული სახელმწიფომ შეიმუშაოს კანონ პროექტი, რომელიც ისეთივე არ იქნება, როგორც ახლა აპირებენ რომ გაუშვან, კონდეს მავალდებულებელი ხასიათი, ნებისმიერი ინსტრუქციის შესრულებას და იყოს ესეთი სანქციები, რომ კომპანიებს უფრო ძვირი უჯდებოდეთ ჯარიმების გადახდა, ვიდრე იმ ვალდებულების შესრულება, რომელიც გულისხმობს უსაფრთხოების ნორმების დაცვას. მათ შორის აჭარაშიც შეიძლება თუნდაც ავტონომიის დონეზე ასეთი უფლებამოსილების, ექსკლუზიური უფლებამოსილების მიღება მოხდეს და ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო მიიღოს შრომის სტანდარტების დაცვის უფლებამოსილება ადგილობრივ დონეზე და თუნდაც ბათუმში სამშენებლო ობიექტებზე შეამოწმოს ის შრომითი პირობები, რომელიც არის. ჩვენთან განსაკუთრებით ტურისტული ქალაქი ვართ, ეგრეთ წოდებული, მიმდინარეობს ვულგარული მშენებლობები, სადაც არანაირი სტანდარტი არ არის დაცული. ჩვენ გვახსოვს ლეოგრანდის ტრაგედია, ჩვენ გვახსოვს საფხულში მეტრო სიტიში მომხდარი ამბავი, მეტრო უშუალოდ შენობების უსაფრთხოება არის და არა მშენებლობების. არა მხოლოდ შენობების, იქ დასაქმებული უსაფრთხოების მოვიარეთ მშენებლობები, ძალიან ბევრი მშენებარე კორპუსი ვნახეთ და დიდი კომპანიების შემთხვევაში ძირითადად ეს სტანდარტები არის დაცული, თუმცაღა მაინც არ ვერ ვიცილებ თავიდან ამ ფატალურ შედეგებს. აი რატომ ხდება? რამდენად უნდა დავფიქრდეთ თვითონ ჩვენს, აი დასაქმებულები რამდენად უნდა იყვნენ ბრთხილად მთლიანად პასუხისგებლობა რო არ დაეკისოთ მაგათაც კომპანიებს? ანუ თვითონ ადამიანების პასუხისგებლობის აი დოზა რამდენად შეიძლება განისაზღვროს? თვითონ დასაქმებულის პასუხისგებლობის დოზა იქნება ძალიან რთულად გასაზომი და ასახსნელი, იმიტომ რომ ერთი მხრივ დგას დასახმებელის წინაშე, რომელიც ეუნება რა ამ დროში უნდა ჩაეტიო და მეორე მხრივ დგას ეფექტურობა. ანუ როგორ შეუძლია თელი დაცული ინსტრუმენტებით, ღვედით და ასე შემდეგ უფრო სწრაფად იმუშაოს თუ იმის გარეშე. აქ არის ძალიან მარტივი გაანგარიშება, ისინი ხდიან კვადრატობაში, ესენი ზღვავენ სიცოცხლეს. ან ძალიან მარტივია, თუნდაც ის რომ ამწე კრანის ტროსი გაწყდა, იქ არ იყო დაცული ნორმები, არანაირი ნორმა, ამას არავინ არ ამოწოს, არავის არ შეუძლია იმის თქმაც, რომ ეს შემოწდა და დადგენილი იყო, რომ ან უსაფრთხო იყო, ან ხიფათო. ეს არ არსებობს, იმიტომ რომ შრომის ინსპექცია რეალურად არ არსებობს. ზედამხედველობის სამსახური მერიის, რომელიც უნდა ამოწევდეს, ამოწევს მხოლოდ გამოძახებით და მხოლოდ კომპანიის დაკვეთით, რაც იმას ნიშნავს, რომ არსებობს ძალიან დიდი ეჭვი, რომ კომპანია ამ მონაცემებსაც გააყალბებს. ერთ-ერთი რაც არგუმენტი აქვს არის ის, რომ ეს იყო ასე რომ ვთქვათ, თვითონ დასაქმებულის გაუთვალისწინებლობიდან გამომდინარე, ან იყო რაღაც გამოუვალ მდგომარეობაში და ასე შემდეგ, ან იყო ასაკზემოთ, ანუ ესეც არის პრობლემა. მე ვფიქრობ სახელმწიფო უნდა აიძულოს, რომ არ მიიღოს თუნდაც ისეთი მუშა, რომელიც ვერ შეძლებს სამსახურის გაწევას და შეასრულოს ის პირობები, რაც არის უსაფრთხოების ნორმების დაცვა ნებისმიერ სახის სამუშაოზე. ძალიან დიდი მადლობა.